მოგესალმებით, ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს ფიქრის აგორა. დღეს ჩვენთან სტუმრად იმყოფება მსახიობი, ძალიან ცნობილი და საყვარელი ტელეწამყვანი, ბატონი ვასიკო ოდიშვილი. აღმოჩნდა ვასიკოს მადლობა უთხრა, რომ გვესტუმრა. შენ გადაცემაში საზოგადოება მოქალაქე პოულობდნენ აი გამოსამალს, რასაც ცხოვრებაში ვერ პოულობდნენ, სამწუხაროდ იმ ძნელ ბედობ ჟამს. Да შენ ძალიან кай форма იპოვე იუმორი. აი ეს არის თემა დღევანდელი ჩვენი გადაცემის, თუ როგორ იმუშავა, რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანისთვის ძნელბედობის დროს იუმორი, როგორ გადაარჩენს ის მას, რა საძლევს, რა ემოციას აძლევს და საერთოდ გაჩნდა ეს იდეა საერთოდ. ხო, რაღაც დიჯე დიდი მადლობა მოწვევისთვის თქვი კიდეც და კიდე გავიმეორებ და იდეა პრინციპში იცი, აღებული იყო ჯონ სტიუარტის შოუ, ასეთი არსებობს და აქედან გამომდინარე რაღაცა ესეთი მსგავსი გვინდოდა, მაგრამ ჩვენი ფინანსებიდან და დაფაროზე რო აღარაფერი ვთქვა მარტო თბილისი ხო და რაღაცა შემოგარენი ვხედავდა ხოლმე ზირითაჩში. თელ საქართველოს ვერც ფარავდით და იქ უფრო მეტი საშუალება იყო იმისა, რომ იქ სტუდიაც ხავთ ხალხი მოდიოდა ხოლმე და ესეთ შოუ არის ძალიან პოპულარული, დღესაც ძალიან პოპულარულია, ერთხელ მახსოვს ჯონ სტუარტს ვაკეფრა ახლა. ესე. და რაღაცა მოწოდება ქონდა, რაღაცასთან დაკავშირებს ზუსტად აღარ მოსვლა და 1 მილიონი კაცი გამოვიდა, ანუ მიტინგზე, იმიტომ რომ იმ ადამიანმა თქვა, რომ მოდი შევიკრიბოთ მაგალითად ხუთშაბათს 15 საათზე, აი ეგო და მართლა ესე, ანუ იმდენად იქაც ძალიან უყურებდნენ ამ რაღაცას. მე ვერ თქვი დროზე შენ დავლოცულ რას გვაწვალებ. მე ვთქვი პირველ აპრილს მიშა მაგარია ჩავატარე მე, მაგრამ სხვათა შორის იმის გამო რომ ეთყობა ადამიანები მიჩეულები იყვნენ, რომ იუმორია და სულ რაღაცა ის არის, ხო? სატირასთან არ მიიღეს ნამდვილად და მოვიდა რაღაც რაოდენობა, ნუ გადაცემისთვის საკმარისი, იმიტომ რომ ფაქტობრივად გადაცემაც იწერებოდა და გამოვიდნენ და ანუ ცოტა სახეცვლილი პრო ისე გამოვიდნენ, იმიტომ რომ დარბაზე მე არ მყავს, აუდიტორია ხარ მყავს, ყავს მხოლოდ ტელემაღურებელი, რომელიც ამას და რაღაც სერგო. სერგო აუცილებლად, სერგო არის ისეთი ადამიანი, რომელზეც უმეკითხებია, ვინ არის სერგო რეალურად არსებობს. სერგო არის ძალიან დადებითი ადამიანი. ახალგაზრდა მწყაზარი ასეთი ოპერატორი ბიჭი არის, გადასარი მოვიკითხავს ერგოს ნებისმიერ კამერაზე, სადაც რომ მეგოს და აი რაღაცა აქედან წამოვიდა, რომ ეს ხო არ გაგვეკეთებინაო, იყო ამაზე საუბარი და მე წამყვანის პრობლემა იყო მაშინ. წამყვანის პრობლემა იყო და ეს იდეა პრინციპში ამას ვამბობ ხოლმე, ეს იდეა ეკუთვნის კახა ბექაურს. ანუ იმან თქვა, რომ არა ეს განსაკუთრებით მაგა. კი. მაშინ მე მუშაობდი რუსთავიოში. ანუ სამზარეულო მიმყავდა. აჰა. ხო და ახლა ძალიან ხშირად მითხოვს და კიდევ ერთხელაც გავიმეორებ, იმიტომ რომ მაესტრო იყო ჩემი ოჯახი ყოველთვის და არც ერთი წამი არ მოუწყვეტილო, სადაც არ ნოყოფილიყავი. ხო და როდესაც შემომთავაზეს ეს ამბავი, აი ხო არა რაღაცას რო გეტყვიან და აი დამთარგველი რო არ აქვს და კი. კიდე და მივხვდი რომ ზუსტად ის არის რაც მე მინდოდა, იმიტომ რომ თან ჩემს პროფესიასთან ახლოს იყო, თან საინტერესო საკეთებელი იყო, ოღონდ ერთი ნამდვილად იყო მაშინ აი ძმებედობის ჯამს რო ამბობ, მე ვიცოდი რომ მე მშვიდობებოდი ძალიან ბევრ რაღაცას. ანუ მას შემდეგ ჩემთვის არც კინო გადაღება არ ყოფილა, არანაირი თეატრზე ვერ ვიტყვი, ვარ თეატრში, ვთამაშობ ილიაუნის თეატრში, ანუ ეს არის ძველი ვაკის სარდაფი. იქ ანუ დანარჩენი რაღაცა იყო ხოლმე შემოსავალი ჩვენი რო ვეძახით იმას. სარჩო საბადებელი საიდანაც მოძიოდნენ მსახიობს, იყო რომ ეს ლევათ რომ წაიყვან რაღაც ან საგამოს ან რაღაცას, ყველაფერი დაიკეტა აბსოლუტურად. საერთოდ ყველაფერი ამას წინასწარ შეგუებული ვიყავი, მაგრამ იმდენად მინდოდა და თან იმ დროებიდან გამომდინარე რაღაც ის შეგზნებები მქონდა, ნუ რაღაც არც ერთ გადაცემაში სტუმრათაც კი არ ყოფილვარ. ანუ ცა ნაციონალურ მოუწევლების ეთერში. აი ეს სტუმრათაც კი არ მიუწევივარ, არა თუ რაღაც. სწორი არჩივანი გააკეთე შენზე. მე მგონია რომ კი. ყველაზე რთულია რომ აი ეს ყოველდღიურად იუმორი არის ყველაზე რთული გასაკეთებელი ერთ-ერთი, იმიტომ რომ ფანტაზია ამოუცხებელი არ არის, თუმცა შენ ძალიან გეხმარებოდა ყოფილი ხელისუფლება თავისი. ცხადია. და თავისი საქციე იმედი მაქვს რომ ეს არ დამთავრდება ეს ამბავი. აი ეგეთი შეიძლება აღარ იყოს. ჯგუფი ვინ იყო გადაგა. არა, მაგრამ მე მგონი მოგეხმარებიან, ახალის მოგეხმარებიან. ახო, არ ვიცი, წინასწარაც არ ვამბობ. ეს ხო იცი დაუშვეტელი თემაა, როცა სცენარისტები მოს კარგები რა. ხო და აი მინდა კითხო რომ ვინ არიან შენი სცენარისტები, ეს ადამიანები ჯგუფის გეხმარებას გასაკეთებს. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ხუთი ადამიანი იყოს რომელიც ამ სცენარებს აკეთებდა ჩემთან. ანუ მათი ასაკი. ну албат ყველას შეიძლება ეგონოს რომ ყველას თუ არა უდიდეს ნაწილს ადამიანებსაც გონი რომ ესენი არიან აი როგორ კითხავს დასრულები არიან ცხადია მაგრამ ანუ 30-ს გადაცილებულები არა ყველაზე უფროსი არის 26 წლის ეხლა გახდა ანუ ეს ახალგაზრდა ბიჭები რომელიც მოვიდნენ უმეტესი მათგანი ერთ თეატრალურშიც ადამიან სამსახიობო გამთავრებული ერთს მაგრამ მოვაწეობდა ასეთ საქმეში ანუ წერა კალამი უჭრის და არის ჩვენთან და დანარჩენი ისტორიკოსები არის
ისტორიკოს კარგები არის. კარგი იუმორის ხონ ისტორიკოსი. სულ როდესაც მე რომ მეუბ ჩემზე როცა ამბობ მე ხომ რა აი შენ რაღაც ესე გაქვს და მე ყოველთვის ვამბობ რომ მაგარი შემი საფერე. მე უფრო ვამბობ რომ ვარ კარგი დაწერილის კარგი წამკითხავი. აი ასე მგონია. ვიდრე რაღაც ხანდახან არის რომ მე შემი რაღაცებიც კი ემატება ხოლმე, მაგრამ ძირითადად ბირთვი და ყველაფრისა საერთოდ რაც არის. ძალიან რთული აი ეხლა 10 მყავს უკვე. ეხლა 5 კიდე დამემატა და ანუ შესაბამისად უფრო ეს იმიტომ რომ რაღაცა კარგი გაგებით ვამბობ რომ გადახალისდეს და უფრო მეტი რაღაცა შემართება და ეს იყოს რა. ხო, ახალი სისხლის გადასხმა, ოღონდ კარგად ვამბობ, კარგი გაგებით ამ სიტყვისაც ხარ. იმის შეგზნებაა რომ არ არის დადგმული, გესმის ეს ყველაფერი. ამაში არის რაღაცა რა, ხიბლიც. ნუ ახლა სპექტაკლის ესე არ არის, ან მონაწილეობ სპექტაკლში, ან ვერ მონაწილეობ და რჩები თქვათ გეთახოთ სადღაც. ყოველ დღიურ ეთერში ძართული ეს, თუ ჩაწერო ეს მიულია, ხანწელი ხანის განმავლობაში ეხა ხან ესეა გესმის და არ ვიცი მე რასაც უყურე ეს უსტად მიყავს, ასე ქოს ისე რომ დიდი მადლობა. ამ თესავს აი ამ ემოციას, ამ იუმორს, ამ რაღაცას გესმის, ამ სარკასმსაც რაღაცას გესმის. ის ბედნიერება მაქვს რომ ანუ ეხლა მოხდა რომ ხელისუფლება შეიცვალა და ძალიან კარგად მე ასე ვფიქრობ გამოჩნდა ის რომ ჩემი გადაცემა არ იყო მიმართული მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ანუ კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტულ ადამიანთა ჯგუფის წინა ეს ახლა ეს არის აი ხა არის ყველაზე საინტერესო საკეთებელი მომენტი ასე მგონია იმიტომ რომ ახლა ყველანი კარგად მე მგონი მიხვდებიან იმას რომ მე ამას ვაკეთებ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის რომ ჩვენ ვიყოთ ყველანი კარგად და კარგად დავინახოთ და ეს აბებიც არის წამალი და არა სამკურნალო რაღაც და ეს არ არის ვასიკოს ვეთანხმები ახლა ის გადაცემებია ძველი ხელისუფლების პერიოდში მართლა ნუ ტრაგიზმის ნოტას ატარებდა რა გინდა არ გინდა ადამიანს გიწევს ამის ანგარიშის გაწევა. გიწევს იქ სხვანაირად ითქმება, იქ სატირას შემოიყვან თუ ფრაზეოლოგიას შეცვლი თუ რაღაც, მაგრამ ამის ანგარიშის გაწევა გიწევს, როცა ხა ადამიანების უბედურება ხდება და ვიღაც აკეთებს სრულად არაადეკვატურ კომენტარს, მარტო იუმორს ვერ შეიტან. იქ იმის გათვალისწინება გიწევს, რომ იმ ჭირის უფალს შენს ჭირის უფლის რანგში დგები. გესმის, აი ეს გიწევს და ეხლა უფრო მეტი ასპარეზია აი ამ ლაღი იუმორისტვის და მეთქმაქნას რომ ესეც არასოდეს ტრაგედიის შემცველი არის. არა, აუცილებელი ხო არ არის ესე იყოს მე უბრალოდ რომ მაგრამ ტრაგედიის თან მიმართ. განსაკუთრებით ეხლა ამაზე 26 მაისის გადაცემა მახსენდება, უფრო სწორედ 26-ის როგორ გათენდა მაშინ გადაცემა და ნუ ეს ამ ციხის სამებასთან დაკავშირებული იმის მე რომ ადამ სუფთა ადამიანურად დეპრესიაში ვიყავი რა ხა და მე რო ფიქრობდით რომ ან არ გადავამლაშოთ რაღაცა ესე არ მოგძან რთული მაგრამ აი ამას ვითვალისწინებ რომ რთული ამ ამოცანა იყო ბევრად ძალიან მაგრამ ეხლა სამაგიეროდ აი ამ სული სილაღეს მთელი ასპარეზი ეხსნება, ნიჭიერებას მეტი ასპარეზი ეძლევა, იმიტომ რომ აი ამის ანგარიში ნეტა არასოდეს არც გაგვიხდეს, არასოდეს გასაწევი რა, ცუდ მოგონებებში წავედი და არა მერთმანეთს ეხავს. ეხლა არის ძალიან მაგარი დრო. თან ეს ბიჭებიც ეხლა რომ ვატყობ, არაკლებენ რაღაცა თავის მოწადინებას. კარგები არის. მასალას არ მოგაკლებენ რა. ეხლა თან ეხლა იწება ეს ამბები, რაღაც ბევრი რაღაცეები ეხლა და დატრიალებენ. ერთ-ერთი უდავრეს ინსტიტუტია ყოველთვის არსებობის. ეს როგორც იყო ხო მეფეს სიმართლეს ხოლოდ ეუბნებოდნენ მასხარები სიმართლეს დედავდნენ და ამას ამბობდა არც მასხარის განგებულობდა მეფეს სიმართლეს ყოველთვის მე ვერ ბედავდნენ ბევრი ეს ხო დაბადებული რომ ეს იუმორი და ეს სიმა იუმორით და ხუმრობით სიმართლეს მიწოდება ყოველთვის საჭირო არის ძალაუფლებაში ყოფი ადამიანებისთვის ხო ეს პროცესია ეს არ არის იმით იწება და არავინ არ აღიქვდა სხვათაშორის რომ შენ ვიღაცის ძინაამდე გამოსაკეთებდი. ეს აპირობა შენ გარემო გიქმნიდა, რაც ხდებოდა, იმას პასუხობდი. არა მნიშვნელობას იპირობდა სახელს და გვარს. კი, რა თქმა უნდა. ეს ესე იყო. მაგრამ აი ამაში რომ ეს გაგძლდებას, კი, სივცე თავისუფალია უფრო, მაგრამ ეს არის უსაჭირო ეს ინსტიტუტი და ტელევიზია ეხლა არის პირობა სხვა საუკუნეში ვარ, როგორც ვიზარდით რომ მეფეს ეუნებოდას ხარა, იქიდან ძალიან ბევრ ჭეშმარიტებას გებულობს. ისეც რომელიც შეიძლება ჩაკეტილ სივცეში თუ რაღაც გარემოსვის სივცეში ვერ მიაღწიოს და რო არ დაკარგოს ის რეალობა, ის გულისცემა, რაც ხდება გარშემო, ამაზე სენსატიური ყოველთვის არის აი ვასკოს გადაცემა, მსახიობი, არტისტი ადამიანი, რომ მიაწვდეს აქედან ამას ამ ფორმით. ეს არც საწყენი ფორმა, არც ეს არის ჭეშმარიტების სიმართლის რაღაცა ფორმით გამოხატვა რა. შეიძლება ყოფილა ესეთ შემთხვე მაგალითად, რომ ჩემ მეგობრებზეც მუხტარა რა რაღაცა რაც მაგალითად ნუ გამოჩნდა და ისეთი რაღაცა იყო რომ ნუ რო არ გამექილი კაბინა, გამექილი კაბინა ვარიანტი არ იყო.
მე ჩემს მეგობრებთანაც, მაშინ მართალი არ ვიქნებოდი ხე, ეგეც არის, ანუ სუასი არის რა, ახლა. აი ხაც ახალი რაღაც ახალ რეალობაში, ახალ რაღაც ამ ცვლილებების ფონზე ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო იქნება კიდე უფრო. მე კიდე ველოდები, რომ კიდე უფრო რაღაც საინტერესო ამბები მოხდება, რაც ანუ ჩვენ გადაცემა ხო იმაზე არის, რაც გარშე მოხდება, შესაბამისად იქიდან ვიღებ, საზრდოობთ ფაქტიურად ეს რაც მედიაში გავიდა, რაც და ეხა არის ძალიან საინტერესო პერიოდი. ძალიან. ძალიან. აი მე, იმიტომ რომ ასეთი პერიოდი პრინციპში გიჟდები გარდა მე ყოველშემ ჩემთვის არ ყოფილიყო, რომ გადაცემა ამ ქონია. ძალიან საინტერესო რაღაცები გველოდება, დარწმუნებული ვარ და ეს გარდა გარდაუვალი იქნება მათი შეფასება თქვენი მხრიდან გარდამავალ პერიოდში. გარდამავალ პერიოდში და არა მარტო გარდაუვალი იქნება. გარდაუვალი აუცილებლად, აუცილებლად. ნაი ბუთა ისეთ ისეთ სიამოვნებას მაგალითებს რომ რა საინტერესოები ხდება. საკადრო პოლიტიკა და საინტერესო მიყავთ ბოლოს გამოიკვეთა ბოლო დღეებში. მე მქონდა რამდენიმე კრიტიკული შენიშვნა ამასთან დაკავშირებით, იყო კი ჩემს გადაცემაში იყო კი. არის შეგრძნებები ძალიან საინტერესო თემები შენთვის, როცა ზოგზოგი ტელევიზიები და ზოგზოგი უმცირესობის უკვე წარმომადგენლები საერთო დაიკარგენ, რა სიმცეში არიან, რა რეალობაში არიან, ვერ გძნობენ რა. მე მეტყვი, ეგრეთი გარდამავალ მაშინ მდგომარეობაში არიან. ხო, არა, ნუ აი ზე უღურებ ადამიანს და ხედავ რომ ადამიანი რეალობას ვერ აღიქვამს თუ იმდენად სხვაგან იყო რომ ვერ გამოდის მდგომარეობიდან თუ რა. ვერ გამოვა ახლა ნიგუში ერთი ესე არის ახლა მე არავის ზედმეტად არ იმას შევი რაღაცა არ მინდა შეურაცხყოფილად ვაგრძნობი რომ იმას თავი მაგრამ ეკლესიაში რომ მიშამაგარია სიმღერა ვერ გამოხვალ. ხო. ვერც იმ ეკლესიდან ვეღარ გამოხვალ, ვერც იმ სიმღერიდან ვეღარ გამოხვალ და საერთოდ შეიძლება საიდანაც გამოხვიდი იქიდან ვეღარ გამოხვიდა რაღაც ბოლოს შეიძლება ესე ტრაგედიას აღმოჩნდეს. მე მგონი ყველაფერი აირკვევა, იმიტომ რომ ნელ-ნელა რეალობას შეგნება და პრობლემა არ არსებობს. ჩვენ ხომ მივეჩვიეთ რომ ნუ ხა ეს ბუნებრივად იყო რომ მე სხვა არხებს არ უყურებდი რა. მადლობა კარდა მაესტროსი და რაღაც მეცხრე არხი და კავკასია. ეხა რაღაც დამაინტერესა რა ცვლილება შევიდა თქო მაინტერესებს და გადავაჭრე და ნუ გაკურებული დავჭი იმაზე საზოგადო არხი. უკვე ვისთვის ლაპარაკობენ? ვის ელაპარაკებიან? წარმოდგენა არა აქვს გესმის? ანუ თავისთავისთვის ლაპარაკობენ, მუშაობენ საკუთარი თავისთვის. ამოდენიმე გადაცემა შევხედე. აბსოლუტურად აცილებული დროში, რეალობაში, რა მოხდა, სიტუაცია საერთოდ შეიცვალა, რისთვის, რატო? ანუ როგორ არის, ეს ინერცია კოსმოსში რო გაუშვა რაღაცა დაფრინავს ინერციით რა. იქ გარშემო რა ხდება? არა კოლეგიალურად არ გამომივიდა, სანამ არ ვისაუბრებ ამ თემაზე, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ შეიძლება რა. არა, დარწმუნებული ვარ. როგორ შეიძლება? აბა ვასიკო, ხე რა გამომივიდა? საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა იყოს საზოგადოებისთვის ყველაზე საჭირო და ვასიკო ხალხმა იბრძოლა. რეჟიმის წინააღმდეგ, თავისი მსხვერპლით, თავისი სიცოცხლის ფასად, თავისი შვილების სიცოცხლის ფასად და თავისი მშობლების და ჯანმრთელობის ფასად და გაუძლო. აი მას გაუძლო, მოიპოვა გამარჯვება რეჟიმზე და დღეს ამ ხალხს აფინანსებინო ის პროპაგანდის მანქანა, რომელიც რეჟიმს ემსახურებოდა და იმ კვლელობას ამართლებდა იმ ლამის პანაშვიძე ნაძვის ხედა ედგათ და სათამაშოები დაეკიდა. მე მგონია რომ რეჟიმზე გამარჯვება კი არ მოიპოვა. მე აი ციცი შეიძლება ცოტა ფილოსოფიურად შეიძლება გამომივიდეს, მაგრამ თავის თავზე გამარჯვება მოიპოვა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო ჩვენი გაკეთებული ხო ფაქტობრივად ჩვენი მიშვებული. კი, თუ დღეს ახლა იმ ადამიანს ისე ვის აფინანსებინო ის ძალადობის და პროპაგანდის მანქანა, თან იძულებულია რომ აფინანსოს, ხო იძულებით აფინანსებინო ის საქართველოს მოქალაქეს. ხო, არ საზოგადოებრივი არხე მე ხო ჩვენ იმავე შემადგენლობით ვინც აი ამ მანძილზე ემსახურა, აი ესე აი ყველაფერი სისაძაგლის შემფუთავად ემსახურა, ესე არ შეიძლება ხო ვინ გადაიხდეს ამ დასაფინანსებელ ფულს. არა, ეხლა არავის არ ემსახურება, არც იმას, არც ამას, ის კაი გავიგეთ რომ აი ემსახურებოდა ხელისუფლება იყო ფულს უხდიდნენ რაღაცას, მაგრამ ეხლა საკუთარ თავში ტრიალებს ვერ გავიგე რა საკეთებია. საერთოდ ვერ მაგითო ვთქვი საინტერესო რატოა თქო. ხო უღურებ. აი არაფერს არ ემსახურება სივცეში დაკარგული ინერციით, ძველი მსახურების ინერციის, რიტორიკით, ამითი, სადღაც მიქრიან, არ ვიცი სად მიქრიან. თუ ხალხს ყველაფერი აქვს მოიპოვა არჩევნებზე.
ეს გამარჯვება უნდა დაიმაგროს ამ ხალხმა, ამ გამარჯვებას ხარ მოუპარავთ ამ ხალხს რა. გადაზრომა გადმოზრომების დიდი ეპოპეა რო იყო, მაგალითად ხეზევე კიდე და ისევ წერდი გადაცემას. მაშინაც კი არ გამეჩერებულა, მაშინაც კი არ გავჩერებულა, იმიტომ რომ და სხვათა შორის აი ძალიან ისეთ იყო, ვიცოდი რომ მელოდებოდა ხალხი. აი მართლა გულით და არავით არის არ მქონდა ასეთიკის გარაშე ვამბრო, ვიცი რომ ადამიანი ზის და მელოდება მაქვს საშუალება. მე რა მე ვთქვი, არ ვიქნები სტუდიაში კარე ჩავწეროთ გასულ. და პრობლემა სულ ყველამ რა თქვა, ერთხმა დავწერეთ რაღაცა, გავაკეთეთ. ო და ეს ერთი განაცემა მაინც მე ვერ გავიდა, მე კიდე მქონდა გაკეთებული. მეორე დღეს უკვე შტურმის ამბავი და გასვა გამოსვლა რო იყო, დამრჩა ის CD გაკეთებული განაცემა, უკვე ვერაფრით მე ვერ გავიდა. ხო, ერთ განაცემას ხეზე დაკიდებული გაცნობს კაცი. კი, გავძლებ, ერთს კი არა, ოღონდ კარგად ვიყოთ და თუ 20 განაცემას შევდო სულ ეგეთი. არა, ერთი რა მართლა მინდა თქვა რა, აი ვასიკო არის სტუმრად ჩვენთან და ის მთელი ეს წლებია, ხო? ეს იყო არა მარტო მართლა ნიჭიერი ფრაზეოლოგიის და ნიჭიერი მიგნებების და ნიჭიერი არტისტიზმის ნაზავი. არ მე სხვა რამე იყო. ყველამ ვიცოდი რა დამთხრუნველი გარემო იდგა გარეთ და აი გამოვლინება იყო იმისა, როდესაც აი ამ იუმორს ინარჩუნებ, აი ამ ტრაგედიის ფონზე. აი ის არის საოცარი მხნეობა რა სულისა, რომელსაც ვერ ტეხავ, აი და ვერ ტეხავს ის. საბოლოო ჯამში ეს და ვერ გადატეხავს. რა თქმა უნდა, ვერ გადატეხავს. და აი ამის დემონსტრირება, რომ ეს ხნეობა გადარჩენილია, თუნდაც ერთი არქის ერთი ეკრანზე. არა, ძალიან გამაწიწლეთ რა. არა, ის და რა გაგაწიწლეთ ეს არაჩვეულებრივი ამბავია. აბარა, ეს არალი ამის დაუფასებლობა, იცი რა, რაღაცა არასწორი მუნიჭობა საზოგადოების მხრიდან. რა თქმა უნდა. მე კი ვზარალდებოდი, იმიტომ რომ ჩემი მეუღლე ამის გადაცემა რომ მიდიოდა, ჩაის არ მაწოდებდა. მოიცა კაცო ერთო ზათოს ეს არის ვაციკოს უხო. ხო, ამაზე ერთი რამდენიმე შეკი შემიჩილა, რომ ორი ტელევიზორი უნდა ვიყიდოთ და რაღაც შენ არ. რაღაც წელი ამბები იყო, კი, აგეთას მიყვებოდე ხოლმე. კი, იყო ეგეთი. მიყვებისა, მიხაროდა თან, მაგრამ შევდიოდი მდგომარეობაში. ხო, მეუღლე როგორ ჩაის არ მოგაწვდის? აი, ადგეში ვიყავ. არა, დამგუყველია, ეს არის დათგუნვე. შენ ერთხელ არ გაგიპროტესტებია შენი ასეთი. შენ უნდა ჩართვა გააკეთო ხოლმე გადაცემებში, რომ ძალიან გთხოვთ ერთ წუთიან ჩართვას აკეთებს, მეუღლებს ჩაი მიუტანთ, მე და გავაგზელებ თქო ესეთი. მე და ისე რა, მე არ ვიწესე დროულად არ მოვიდა შემდეგ ხოლმე. შენ ახლა მაღაზა ვერ გაწყენებდი ნამდვილად. პატარა პაუზას დავიჭერდი და ჩაი. ჩაი ნიგუშას მივიდა ხო, кай. აგზელებ მე. აი ტელევიზიის განვითარებას ახლა მომდგება, რომ რა თქმა უნდა, პერიოდში იყო ბრძოლა, რომ გადაგერჩინა ტელევიზია, რომელსაც შეიძლება ალტერნატურას გაეჟღერა და ჩვენ ყველა ვიცით, რომ ამ სახელმწიფო ტელევიზიებში შავისიებიც კი იყო და გადრულობდნენ ასაც უნდა იმას, რომ ესე ადამიანებს არჩევდნენ იქით. ეს გავერთ, მაგრამ ეს სივრცე უნდა ჰარმონიულად განვითარდეს. ამის გარეშე არ არსებობს არც დემოკრატიული საზოგადოების შენებლობა, არც ქვეყნის ამ ყველაფრის. არის სხვადასხვა, ისინი ხა აღმოჩნდება სიტუაციები, რომ ეს ყველაფერი დოტაციურად იყო, ბუნებრივად იყო რაღაც ტელევიზია. ანუ ნამდვილ კონკურენციულ სივრცე, რომელიც უნდა შეიქმნას ესეთ. როგორ ხედავ შენ, აგინა თქვენი ტელევიზიის განვითარების გეგმას, ან როგორ უნდა ხდებოდეს ეს? ამას უნდა ბაზარი და კონკურენცია არეგულირებდეს. ასე მგონია. ესეთ, ხო? ასე მგონია, იმიტომ რომ თუმცა გავცელების საშუალებები, სიხშირეებზე ლაპარაკობ, ისევ ანტენებით მიწტომაზე და ამაზე, ხო? ეს ბაზარი არის, რომელშიც უნდა თანხები ჩაიდოს, უნდა განვითარდეს ეს ყველაფერი, გაკეთდეს, ხო? ცხადია, კი. ესეთ ტიპის ტელევიზიებს ცირე, როგორც თქვენ იყავით, ეს პრობლემატური იყო სუფინანსური ისე, თუმცა ვიცი რომ რაღაც არეკლამოის გაგეზარდათ, ხო? მე შენ თამამად შემიძლია, ხო? გაგეზარდა არა, მაგალითად 2 რიცხვიდან ოქტომბრიდან ზუსტად ვიცი 10-ის ნახევრიდან დაწყებული, დღესაც ირეკება ტელეფონი სარეკლამო სამსახურში ჩვენთან და რეკლამის მოტანის მსურველები მუდიან, რომელთაც უკვე მე მგონი შიში აღარ აქვს იმის, რომ შეიძლება ვიღაცა შემდეგ შესულიყო ან საგადასახადო პოლიცია ან რაღაცა, რომელიც რამე პრობლემები რო არ შექმნოდა. ეს იყო რაღაცა ჯგუფი, რომელსაც მოქონდა რეკლამის, რომელთაც ნუ უცხოელიდან ფუძნებლები ყავდა და ეთყობა ნაკლები შიშები ქონდა. ჩემი აზრით მე ასე მგონია, რომ ჩვენთვის თოთა წარმოუდგენელია, მაგრამ ტელევიზია არის ბიზნესი. მართლა ბიზნესი რა, ანუ კი, გასაგებია რომ დიდი ძალა აქვს, რაღაც მასებზე ზემოქმედების საშუალება აქვს, ასე შემდეგ. მე მგონი რომ ეს არის ისეთივე ბიზნესი, როგორც საცხობი მაგალითად. კარგს გამოაცხობ, ანუ ის დიდი იქიდან, რა ქვია, ნამსხვრის უბრალოდ ტორტიდან რაღაცა ნაწილი გეკუთვნის შენ თუ კარგად აცხობ, ხო, სიტყვაზე, ანუ შემოსავლის თვალსაზრისით რეკლამა მეტი მოვა შენთან. არ მოვა, არ მოვა. ეხლა ხო და მე მგონია რომ ეს აბსოლუტურად ეს აი კონკურენტულ რაღაცაში უნდა ჩამოყალიბდეს. მე ასე მგონია. ანუ არ ვიცი ეგ როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ვიცი რომ
რუსულად კარგად არის ნათქვამი და პასასლუგამ ვსემ რა ანუ იმის მიხედვით როგორც დამსახურებისა მიხედვით რა ესე რა თუ როგორ კარგად ეცემები გაგიყურებს მე მეტი ხალხი შესაბამისად მეტი რეკლამა მოდის შენთან არ გიყურებს ოღონდ ეხა მაესტროსთან მიმართებაში ეხა ჩვენ დაფარვის პრობლემები გვაქვს სერიოზული ანუ მაგალითად აი წარმოიდგინეთ როდესაც ძალიან ბევრი ადამიანს თავის დროზე როდესაც ეს ანტენები შემოქონდა რატომღაც ეგონათ რომ აი აა რაღაცა გესმით თქვენ რაღაცა გინდა და თქვენ შეკრულებთ არა და რეალურად ეხა წარმოიდგინეთ როდესაც რეკლამის დამკვეთი მოდის და ამბობს რომ აი მე მაგალითად მინდა მოვიტანო რა სიტყვაზე 500,000-ის არ სიტყვაზე მილიონი დოლარის რეკლამა მინდა მოვიტანო და თქვენ თელ საქართველოს ვცელდებით არა იცით ჩვენ აი რაღაცა აა მაშინ კი თქვენ კარგები ხართ მაგრამ 150,000-ისას მოვიტან სიტყვა ანუ ეს ფაქტიურად არის ჩვენი ჩვენ ჯიბეს ურტყავს რა მეტყობა თუ ვერ მხედავს ეგა კაცი რეკლამა რატო უნდა მოიტანოს ვიღაცამ და ატრიებს ანუ ეს თუ აქამდე მივდივართ შესაბამისად ეს ჩემს აზრით იგივე არის რომ ეს არის საბაზრო ეკონომიკა არა ანუ ეს არის ბიზნესი როგორიც ну თუ კარგად აკეთებ იმ ბიზნესს შესაძლოა ასე არა თქვენ სახელო მოიპოვეთ და წარმატებულები იყავით ну გარკვეულწილად ვიძახთი იმ სივცეში როცა დახურული იყო სივცე და როცა მედავდა ტელევიზია ამას ეს იყო თქვენი კოზები თავისუფალ სივცეში განვითარება უფრო რთულია მეტი ინოვაცია მეტი საინტერესო მიყვე დროს და ბევრად ამ კონკურენციას იმიტომ ვახსენე ამ სივცეში თულია ჩვენ ადამიანები მივეჩვიოთ გიყურებდნენ თქვენ უმეტესო სასავცელდებოთ ისევე რომ იქიდან გაიგებენ იმას საიდან ვერ გაიგებენ სხვიდან ეს სხვა გარემო იყო ეხა სხვა გარემოა რეალობა შექმნილი ამიტომ ამ განვითარებისკენ ალბათ ფიქრობთ როგორ ნუ ამას დრო გვაჩვენებს როგორ იქნება და რა ეხა თან კიდე ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რაღაცა უნდა მოხდეს ხო იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნებამდე რაღაც ძალიან საინტერესო ამბავი როგორც საინფორმაციო არქივისთვის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება აქ ახალი მთავრობის დანიშნვა ძალიან საინტერესო რაღაცებია მოკლედ და არა საინტერესო არ დაილევა რას ვიძახი უკვე სხვა ტელევიზიებზეც რო ნელ-ნელა გაიხსნებიან ანუ არ იქნება ჩაკეტილობის ფორმა რომ მას ამ თემაზე თავისუფლად ლაპარაკი არ შეუძლია. ხადია, უბრალოდ მე ვერასდროს ვერ ვიგებდი და ალბათ დამეთანხმებ თემაში, რომ არ შეიძლება თუ რაღაც ან სუბსიდირება არ ხდება, ან რაღაც არ არის საინფორმაციო, ანუ ინფორმაცია, საინფორმაციო გადაცემა მოგონილი არ შეიძლება იყოს. ვერ გაამართლებს ეს. იმიტომ რომ რაღაცა ადამიანი რო გიყურებს და როდესაც აქვს საშუალება რო ალტერნატივას რაღაცა ნახოს რეალურად რა ხდება ხო ის აღარ ჩარტავს არ ქონდათ ალტერნატივა ეხლა ახო არის ანუ რაღაცნაირად უნდა ვიზრუნოთ ამაზე რომ ყველამ კარგად დაგვინახოს ეს არის იმიტომ რომ მე მგონი თუ კი ვინმე რა ვიცი მართალს ამბობს და რეალობას რაც ხდება ალბათ რა ვიცი ერთ-ერთი მაინსტოც არის მათ შორის თუ გადართავთ მე მგონი ყველაფერს მიხვდებით იქ ჩანს აბსოლუტურად ყველაფერი უბრალოდ შეთხზული საინფორმაციო გამოშვები ნუ გამორიცხული არის რა თუ რაღაცა ხო ვიღაცა არ იხდის ამაში ფულს უბრალოდ იმიტომ რომ ესე არის საჭირო თორე მოვიგონებ ეხა რომ რაღაცა მიწიზურა სადღაც და მატყუე ეხა აზრი არა აქ რა ხო ვიცი რომ არ არის გარეთ გავიხედე და არ არის არ დაანგრეულ გადართა უი აი არ ყოფილა ანუ ეს ცოტა ისეთი რთული ანუ ამიტომ ვამბობ რომ როგორ გააკეთებ შენ საქმეს როგორ სიმართლით ივლი იმის მიხედვით ექნება მაყურებლის სიმპათიას და შესაბამისად იმის მიხედვით მიიღებ იმ თანხას რომელიც მე გასაზრდოებს და მე შეიძლება თებშიც და თუმცა ამ თებშებთან დაკავშირებით კი არის ესეთი ამბავი რომ 2014-დან თუ 2015-დან მთელი საქართველო მე მგონი მიეღერთ ამ კონვენციას რომელიც მთელ ევროპაში არის რომ უნდა იყოს ციფრული მაუწყებლობა ანუ სიხშირე ცოტა სხვანაირი ამბები დიდხანს აგვიყვანს იმდენ ანუ ყოველას ექნება წვდომა ყოლა ანუ ესე გამოდის რა ანუ ის დახურულია და ამას იმიტომ ვერ მიიღებ რომ რაღაც აღარ იქნება ხო და ამისთვის ვიცი რომ ინფრასტრუქტურაც უნდა მომზადდეს მთელ საქართველოში, ასევე ტელევიზიებიც უნდა გადაიარაღდნენ და ციფრულ მაუწყებლობაზე უნდა გადავიდნენ და მთელი რაღაცები არის. რა, ამიტომ ძე ბევრი მაგ თვალსაზრისით და ძალიან ბევრი ამენ გასაკეთებელი. Ну, ახოთ, მე მაინც როგორც ბიზნესს უყურებ და მაინც კი არა და ბიზნესს, მაგრამ თუ არ არის მართალი და არ არის ორიენტირებული რაღაცა იმ ყარფასეულობაზე, რაც ნამდვილი არის და რო არ იტყვები და არ შეთხზავ, მაშინ ხარ საინტერესო და ყურებადი. თუ კაი გადაცემა გაქვს, თუ კარგი წამყვანი მუშაობს შენთან, თუ რაღაცა აურაც მოგაქვს ისეთი, რომელიც მაყურებს, შესაბამისად ეგ არის რა, აი ესე მგონი. მე მგონი არა მარტო ჩემი და დათოს, არამედ მილიონობით მაყურებლის აზს გამოვხატავ, იმიტომ რომ შენი გადაცემა მე ვფიქრობ, რომ არა მარტო მაშინ და არა მარტო დღეს აქტუალური უნდა იყოს ყოველთვის. და სიამუნებით უყურებ ჩვენ ამას, ბევრი ამას ჩვენ ვგებულობთ, იმიტომ რომ თქვენთან იკრიბება ინფორმაცია ხოლმე, ჩვენ შეიძლება ვერ ვადევნებთ ყველა. გამოვარჩევთ ხოლმე, რაც მე გამოვარჩევთ ხოლმე და გამოვიხილავთ. და მინდა ვასიკოს წარმატება უსურო ისევ, ჯამთელობა უსურო და რა თქმა უნდა. რა და სურვილი მაქვს რომ ვასიკო კიდევ ნახო კაი ფილმში,
კაი კომედიურ ჟანრში, ამის პოტენციალი. არ არის ბოლომდე გამ, აი კინოს მიეხედოს, ხონახე რომ კინოს შევარდე. ვაიმე როგორც როგ კი, მე მაგა არ მინდოდა ამის ხახა გადაცემს რაღაცნაირად რეზუმეს ვაკეთებ, მაგრამ მე მაგალითად გეტყვით რომ იყო ესეთი შემთხვევა. მაგა ერთზე მაინც ხო იყო თუ იმდენზე არ იყო რამდენის მასაც ვაპირებ, რომ ეგ ადამიანი თუ ითამაშებს ფილმში, ფილმის ფულს არ მოგცემთ. საერთოდ. ესეთიც იყო. მახსოვს. ანუ ჩემ გამო, და მე მთხე რომ კარგად ძალება თქვენ ოღონდ კარგად იყავით, რაც გინათ ის გადა ჩემ გამო მე თქვენ მოიკლებთ ნორაფეს. ესე იყო და რაღა დანატრებული ვარ ამ ამბავსაც. არა, ეს ჩემი სურვილი ესეთი და მე მგონი დათოსიც. მე მინდა კიდე ერთხელ ვასიკოს მადლობა უთხრა, რომ გესტუმრა ამ სახლში, ამ სტუდიაში. ეს არის მსახიობების სახლი, შენც ეხლა ზიხარ ადგილას სასა სცენა იყო და მახსოვს ექსპერტებს ვარ ნამოდი. ყველაფერს კარგს გისურვებ, ასე რომ არ გაჩერდე. არ დაიღალოში, არ დაიღლები, არ დაიღლები, რაც შეიძლება და დიდი მადლობა მოწვევს. მადლობა შენ. დღეს ამით გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.